საქანელა სპონსორია სათამაშოების მაღაზია და ქსელი ჭიტა. საქანელა სპონსორია სადღესასწაულო ცენტრი ლაიქი. დაბადების დღე გაქვს? მოდი ლაიქში. სად ხარგიო ამდენ ხანს? ხომ შეპირდი რომ ჩემთან ერთად ისრიალებდი? მოდიში რაკეთ. კარგი ხო, მოდი დამეხმარი ციგურების ჩაცმაში. ორჯიში. აუ, მოდიში რაკეთი, ცოტა ხნით ნადაქტოვო. აუცილებელი საქმე აქვს. კარგი ხო. გიამდენ ხანი სათხარ, იცი რამდენ ხანია გელოდები? მალე მოხო. კაი, ცოტა დაუჩქარე რა. კაი. მოდი შეგა. გავაგვია და ცოტა. აუ, ბოდიში რაი, ცოტა ხანი უნდა დაგტოვო, რაღაც აუცილებელი საქმე მაქვს. კაი. აღან დაუჩქარე. ხო. გიო, სადგარ ვიხარ? აუ, თაკო, შენ არიცი როგორ დავიღალე? აქეთ ლიკას უნდა ჩემთან ერთად თამაში. იქით ქეთის უნდა რომ ჩემთან ერთად ისრიალოს. მე კი არც ერთ არ მინდა რომ ვაცხენინო. ორივე ძალიან მიყვარს. გიო, მომისმინე. ორი კურდღლის მადევარი ვერც ერთ ვერ დაიჭერს და ხომ გაგიგონია? ხო და ჯობია შეეშვა ლიკას და ქეთის და შენც გათავისუფლდები ამ ძიმე ტვირთისგან. ისე შენც მართალი ხარ. დავიღალე უკვე რა მაგათი პრეტენზიებით. გინდა ყინულზე უსრიალიათ და გინდა ბილიარდი უთამაშიათ. გამომთავ ტელეფონს და სულ აღარ უპასუხებ მაგათ მესიჯებს რა. უფ, რა კაია თავისუფლება. წამოვი სპარინგოთ. ახლა? ხო რა ვიცი, ხო თავისუფალი ხარ უკვე. მოგესალმებით ყველას და თათბირს გახსნილად ვაცხადებ. დღეს აქ შეკრიბეთ ერთი საკმაოდ რთული საკითხის გადასაწყვეტად. ეჭვი მაქვს რომ უნდა განვიხილოთ საჩუქრის თემა. კი ბატონო, სწორად მიმიხვდით. უი, სულ დამავიწყდა. დღეს ხომ ჩვენი სკოლის დირექტორის ბატონ ნუგზარის დაბადების დღეა. და ზუსტად მაგითომ შეკრიბეთ, რათა გადაწყვიტოთ რა საჩუქარი ვაჩუქოთ.
ამ ფორმულებზე დახტნობით ჩვენ გვჭირდება 45 ლარი, რათა რამე ნორმალური საჩუქარი მოგვივიდეს. კი, მაგრამ რა სკოლულება ფორმულა, რამდენამდე ისადება გვწევს? X უდრის 6 ლარს და 30 თეთრს. ოჩო ბიჭო. თაბა რამდენი შესაძლებლობა გვაქვს? მოდი, უცხოელი ინვესტორებს ვკითხოთ. მელარები არ მოგშენლია 2 დოლარი და 60 ცენტი დავდო. ჯორჯ, ძალიან გთხოვ, ბუღალტერიას მოაგკიდებ. გადაახურდავე და მოიტანე 6 ლარი და 40 თეთრი. აი მეც მასე ვიზამ. ბაშო, კაკოტილი არ დაგიწყოთ? ბოდიში, თათბიროთ ბატონო მოძრ. დაკეთეთ კაითოში. აა, ბოდიშით, ბოდიშით. გავარცხოთ. რა ვარიანტები გვაქვს საჩუქრის? მოდით მოусმოთ სოციალური ქსელების მართვის მენეჯერ ქალბატონ ნინი წივწივაძეს. მოგესალმებით, მეგობრებო. გამოვიყენე ინტერნეტში ხელოვნური ინტელექტი და მიუთითე ბატონი ნუქსერის მონაცემები. მე ხელოვნურმა ინტელექტმა ამბობდა აი ეს ფსის სათვალე, აი ეს სათუქარი ყველაზე მეტად მოეწონება. გასაგებია, მისაღებია. გაკვეთილების მე ვკრებ თანხას და მე გავასაჩუქრი საკითხად. მადლობა ყველას, თათბირი დამთავრებულია. ბატონო ნუგზარ! ბატონო, ბატონო, გამარჯობა, ბაშებო, კიდევ ერთხელ. აბა, რა ვქნათ? როგორ ახართ? გამოგზავნეთ გაკვეთილი. დია, დავამთავროთ თათბირი და შეგვიძლია დავთხოთ გაკვეთილი. დღეს ვარ, ბაშებო, ძალიან კარგი ხასიათზე, აი რაღა დაგიმალოთ. დაბადების დღე გაქვთ და მადლობა. ო, გახსოვთ ესე. დია, დია, თან მათემატიკის მასწავლებელმა ძალიან კარგი საჩუქარი გამიკეთა. გაჩვენოთ? აი, დახეთ. როგორ მიყვარს მზის სათვალე, მაგრამ იშვიათად ვიყენებ, თან რენდირებულია, კაცო, უბრალო კი არ არის, ნახეთ, აბა. აბა, ბაშო, აბა, დამოგვიდით. მიხდება რა. ჰეი, ბატონო, დაგტოვე ცოტა ხნით, შეიძლება? რატო? კიდევ ერთი საათი გჭირდება თათბირისთვის. კიდე თათბირო დღეს? კი ბატონო, მე მაპატიებ ცუ დროს თუ შემოვედი, დახტოვებ. როგორია მიდიაო? სიო ცოტა. კაი. ალო. ალო, გამარჯობა. გამარჯობა. ხა ლუკას დედა ვძანდებით, ხო? დია, ლუკას დედა ვარ. რომელი ხართ? ეცეთ მე ნიკა ჩიჯავაძის მამაგაც უხებთ. ჩვენი ბავშვები ერთად დადიან კრივზე. კი ბატონო. და თქვენი ბავშვი ჩემსას ჩაგრავს. ჩაგრავს? რას ქვია ჩაგრავს? აი არ ვიცი, რაღაცებს ავალებს და ესეც ასრულებს. და ეს გრძელდება დიდი ხანია უკვე და მინდა მოვიდე გაგესაუბროთ. ეხლა მოვდივართ მექანიკა დარბაზში და თქვენ თუ მანდ ხართ გაგესაუბრებოდით. კი, კი, მოგძანდით, აქ ვარ გელოდებით. კარგით, ხუთში ვიქნებით. კარგი, ნახვამდის. ლუკა, ეხლა დამირეკა ნიკა ჩიჟავაძის მამამ და შენზე მითხრა, რომ ის ბავშვს ჩაგრავ. მართალია? არა, კი არ ჩაგრა, უბრალოდ ვავალებ რაღაცებს. ავალებ? ხო. რას ქვია ავალებ, შვილო? მე რა დაჩაგრა არ არის? აი ახლა მოვა ის ბავშვი აქ და იცოდე მოუხდი ბოდიშს და მეორე ჯერ შენგან მსგავსი რამ არ გავიგონო, იცოდე. გასაგებია? გამარჯობა. თქვენ ბრძანდებით, ხო? ნიკა დედა. გამარჯობა. ნიკა мама. რა შეასაქმე? დავნიძლოდი, ჩვენ უფრო მეჯერ დაარტყამ და ტომარაზე ხელს და სურვილებიც მოვუგე. ჯერ ერთი სუვიდან ვიყავი ახალი გამოსული და დაღლილი. 3 კილომეტრი ვიცურე. სხვადასხვა ძალიან კარგად ცურავს. როგორც ცნელი ამბობს, დიდი მომავალი ელოდება. და მეორეც ერთი სურვილი ქონდა. ერთი სურვილი მომიგო და ჩემი სურვილია რამდენი სურვილიც მექნება, ყველა შემისრულოდა. ხან რას მოვალებს და ხან რას? ლუკა. ლუკა, როგორ შეიძლება ასე, ხა? აი ახლა შენ ნიკამ რო გითხრას, მოდი ცურვაში შემეჯიბრო და მე რა რომ მოიგოს და რაღაც რაღაცები დაგავალოს და დაგავალოს გაუთავებლად, მოგეწონება, ხა? უი! მე კი ვერ მოვიფიქრე, კადეიდა. დიდი მადლობა. დიდი მადლობა იდეისთვის. წავედით, მა. წავედით. ა, და ხო, ნიკა. ხვალ ცურვაზე შევხვდებით.
ჰა.